tu şen energiya sarzo davamisat is tu şen khla nicireba mart varapis arnishnas nicireba sheileba pirvel 2 tselitsats geqos da mere tu gamostilebas ar sheidzen praktika ara gak tu ტექნიკა არა გაქვს თუ არდია გაქვს ამის პროფესიონალი ჩვენს ქართველებს საერთოდ ვუყავს ესე ნიჭიერი იბადება უდავოდ ძალიან ნიჭიერებს არიან ხა მე დილეტანტიზმი ვუყავს დილეტანტები ვხდები ეს პროფესია ჩვენ ბოლომდე ვეღარ მიყვავს ვეცი და ჩვენ ვერ ვხდებით ეს პროფესიონალები რომელიც ჭირდება ამა თუ იმ საქმეს ყველაფერში ასეა. აი დღესაც პოლიტიკაში დილეტანტების მეტი რა არის? ყველა პოლიტიკოსი არის. ყველა გამოდის და იცის, როგორ უნდა მართოს ქვეყანა, იცის, ვინ უნდა იყოს პრეზიდენტი, იცის, როგორ უნდა იყოს ქვეყანა. აი, საიდან იციე გასო? ეს ისეთი რთული საქმეა, გენაცვლი, ეს როგორ შეიძლება ეს? ყველა მიცოდეს, გასო? ვინ არ ვარ ჩვენ ასეთი საქართველოს? ო ყველა ყველაფერი იცის, გასო? პოლიტიკა, მე თვითონ დილეტანტები არ შე. და ცოტა რაღაცა რო ვიცით, რაღაც საქმეში ცოტა რაღაცა ის უკვე ჩვენ ყოფნის ღრმად აღარ მინდა ჩავიხედოთ და ამით ყვაყოფილდებით და აი თქვენ გაგონილს თქვენგან რაღაც აკითხოს იმას მოკრიბავთ ხო იცით და ჩვენად ვასახებთ და უკვე ლაპარაკობთ აი ამა თუ იმ საკითხის გარშემო ისე როგორც ვთქვათ ძალიან დიდი მცოდნენი ამ საკითხს ეს ასე არ არის სამწუხაროდ ხედავთ რომ ეს არის დილეტანტიზმი დილეტანტ აბა წარმოიდგინეთ თქვენ ექიმი დილეტანტი ოპერაციას როაკეთებს მო წარმოიდგინეთ თქვენ მფრინავი დილეტანტი. და ვერ დააჯინოს თვით თუნა არ იცოდეს აი როგორ დააჯინოს. მო მართავს რაღაცა იცის ყველაფერი და ვერ დააჯინოს და მოახდინოს ახლა. აქ გვეშინია უდი. ანუ რო ვიცით რომ დილეტანტია ჩვენ იმ ხირურგთან არ მივდივართ. ის ვიცით რომ მას თქვათ არა აქვს ისე დახელოვნებული არ არის თავისაფრის. აი ვეძებ ჩვენ გვინდა რომ აი მაგალითად ისეთ სახლებს ეგნატე PPR-ო არის პატრიცემული რო იყო. ანუ სხვა აგები ბევრი ასე და იმიტომ რომ იქ ჩვენ თავისა გვეშინია რომ არ ვაძლევთ ჩვენ თავს იმიტომ რომ სიკვდილის გვეშინია რომ მოკლავს ეს კაცი აქ უკვე შეიძლება პოლიტიკაზე როცა ვლაპარაკობთ ეკონომიკაზე როცა ვლაპარაკობთ ეს იმიტომ რომ ეს კარახდება ისე რომ ამის გამო შენ რო სწორი არა თქვი და სწორი არჩევანი არ გააკეთე შენი აზრისა შენ არ მოკვდები არ წაიქცევი არაფერი არ დაგემართ თავი არ გაგიწდება ხო მაგრამ უარესი ხდება იმიტომ უარესი ხდება იმიტომ რომ არა ჩვენ საქმეში ვყოფთ გენაცვლის ხვის ეს შენი საქმე არ არის. მე ხშირად მეკითხები, მე ჩემი აზრი შეიძლება თქვენთან გამოვთქვა, რაღაც თქვა, მაგრამ გამოვიდა ხალს უთხრა, ასე კი არ ამხანაგე ვაი ამ გზას დავადგეთო. მე არა ამ საქმეში ჩახედული ასე, რატომ არატომ უნდა უთხრაგეთ? მე აუცილებლად რაღაც შეცდომებს დავუშვებ და ეს შეცდომები მე იმუშავებს, ისევ ჩემ წინააღმდეგ, ისევ ჩემი ხალხის წინააღმდეგ. ვიდრე თქვა თუ მე თუ ხალს უყვარვარ თუ პატივს ამცემენ, ჩემ სიტყვასაც დაუჯერებენ. რა? ამ მასში შემიძლია შევიყვანო შეცდომაში. მე მაგალითად ვის უნდა დაუჯერო თქვა იყო ასეთი გიორგი ტავსტანოგლო იყო ასეთი დიმიტრი ალექსიძე თქვა რა ესენი იყო ჩვენთვის ის გამოცდილი ხალხი იყვნენ ამ პროფესიაში როცა რამე მინდოდა მეკითხა მე მაგალითად მაშინ იმ დროს რობიკო სტურვასთან არ წავიდოდი როგორც სტუდენტთან არ მკითხავდი მივიდოდი გიორგი ტავსტანოგლოს ხლე იმის აზრს გავიზიარებდი მე მიშა თუმანიშვილი იყო მის პედაგოგი. ახლა მის აზრს გავიზიარე. მე რობერტი მოვიდა უკვე გახდა პროფესიონალი რო გახდა. მე უკვე რობერტის აზრს გავიზიარებ და და ასე და თემური შეიძლება დღეს და რამდენი გიზოა ეს ეს პროფესიონალები არიან, პროფესიონალები რა. ჩვენ საქმეშიაც ხომ არიან დილეტანტები. აი ვიღაცამ რაღაცა მსახიობი იყო, ითამაშა ერთი როლი, უნდა დადგას სპექტაკლი. ნუ რა უნდა სპექტაკლს დადგას? მე მგონია ძნელია სპექტაკლი. არაფერი რა არ უნდა დაეტაკოს ერთმანეთი ხალხს და წესიერად თუნა გაჟლა ნუ ახლა რაღაცა შენცა გაგ მე სახლებში დაგეხმარება და ამისასენას გავითამაშებ დავადგენთ რაღაც და რაღაც სახეს მიიღებს ვიდრე იქ პიესა დაგეხმარება იქ კარგი ტექსტი დაგეხმარება ხოლოს არა რაღაც გავი მაგრამ ეს დილეტანტიზმია ეს ამ არ გამოგივა შენ ისეთი სპექტაკლი როგორც გამოდის აი ესეთ ხალხს რომელიც მე ახლა დავასახელე ვიდრე ისინი პროფესიონალები არიან იცი ახლა რეჟისორი რობერტ მაიცი რაღაც სცენა არ გამოს. კარგი მეწავალ და ვიფიქრებ ამაზე და მოვალ ხოლმე და მოიტანს იმ იფიქრებს იმანიშის როგორ უნდა იფიქროს, რა უნდა იფიქროს, მოვა და მოიტანს უკვე ახალ ვარიანტს. შენ ვერ მოიტან, მეტყვი შენ არ ახარ პროფესიონალი. არ ახარ პროფესიონალი. ასე დილეტანტები ჩვენ ყველა საქმეში ვიყავს. ეკონომიკაშიც ასე დილეტანტებს. ყველგან ასე ზარმაცი ხალხი ვართ. ბოლომდე არ გვიყვარს მივიყვანოთ ასე თქვა ჩვენი საქმე და ჩვენი
ჩვენი პროფესია, ასე ვთქვათ, დავეუფლოთ ჩვენს პროფესიას და ასეა ჩვენი უბედურება, რომ ფეხსაცმელს წესილად ვერ კერავთ, ქუცს კარგად ვერ კერავთ, ქურკს კარგად ვერ კერავთ, ვერ აქვსოთ კარგად. ყველაფერი საშუალოდ არის, რაღაც მითომ არის, რაღაცა რაღაც აკლია, აკლია. და ჩვენ ვამბობთ საზოგადოებრივად ჩამოსულის რა კარგად არის შეგერებული, რა კარგი საღელვა აქვს, რაღაც. ვიდრე ის პროფესიონალია. იმან იცის ის რომ ბიჭებს კოსტუმს კერავს და იმან მეტი არაფერი არის ისი დანარჩენი იმდენი რაც ჩვენ ვიცით პოლიტიკაში იმანაც იცის მაგრამ ის არ ანდომებს ამდენ დროს კაცო იმ პოლიტიკაში იმას თუ ეკითხებს თავის აზრს იტყვის კაცო ამ პოლიტიკაზე რაღაც არ მოწონს რაღაცა მოწონს მაგრამ ამას ანდომებს აი ამ შეკერვას ანდომებს ის თავის ენერგიას ამაზე ფიქრობს დღე და გამე როგორ უკეთესი შეკეროს დღეს ვიდრე ხვალ ის მეორე შეკერავს უკეთეს და ამის აღარ გასაგებია აი მე შიში ჩვენ არა გვაქვს. ვიდრე ჩვენ ისეთი წყობა გქონდა, ისეთი წყობა, რომ ჩვენ ოღონ კი რაოდენობა გვეჩვენებინა და აი შეკერვაში თქვათ იმაში და ხარისე უკვე ჩვენ არ ვაგებდით პასუხს. მე არ ბრარმენ არა ჩემი საქმე გაყიდა ის თუ არ გაყიდა. დღეს უკვე სხვა დღე დადგა. სხვა დრო დადგა და ახლა გამოჩნდა რომ ჩვენი დილეტანტიზმი ხელს გვიშლის ყველაფერში. ყველა ფერში გვიშლის ხელს. ეკონომიკაში გვიშლის, პოლიტიკაში და გვიშლის. ყველ სულ რაღაცა კვანტი გვედება კაცო და ვერაფერი ვერ დავდექით, ვერ დავდექით კაცო. ვერ დავდექით. აი ეს არის წვალება ახლა. ოჯახის საქმეც ასე არის. დილეტანტი არ უნდა იყოს ოჯახის საქმეში. შენი პროფესიონალიზმი ის არის, რომ უნდა წემდე პატივს იმ ადამიანს, ვინც აირჩიეს შენს სასწავლებლად. და უნდა გააკეთო ყველაფერი ისე, რომ ორივემ არ დაკარგოთ ის პირველი სიყვარული. შექმნათ ერთი თბილი კუთხე თქვენს ოჯახში. ის კი არა 100 ოთახი კონდეთ ეს ერთი ოთახი შეიძლება და კარგი ოჯახი იყოს 100 ოთახი შეიძლება და ცუდი ოჯახი იყოს არა აი ეს ამას თუ გააკეთებ არა ამას საბოლოოდ ის შენ გამონგადგება ეს ადამიანი გახდება შენი ნაწილი ცხოვრებისა ნაწილი შენი სწეულისა შენი სულიერი ნაწილი გახდება და აი ეს არის უკვე პროფესიონალიზმი ეს ვთქვათ ოჯახურ ცხოვრებაში არა და უკვე შენ იცი რომ უნდა ესეთი მეგობარი ყავს გვერდზე რომელიცოთაც არ შეიძლება ცხოვრება და არც იმაში რომ ეს ეს პროფესიონალიზმია რა ასე ზერელე დილეტანტურად რო ხაია ჩემი ძოლია წავიდე დამალე აღარც მოუვარ აღარც მიხედა არც არაფერი აღარც იმან აღარც რომ მე დაიშალე მე რომ ნახეს რომ არიციან ესა ამ საქმეს ასე ცოდნა უნდა ამ საქმეს ისწავლე მაშინ როცა ცოტა ტვინსაც დაატან, ენერგიასაც მოახმარ და ცოტა რაღაც მოეფერები ამ საქმეს და ყურადღებით იქნები და მე ასე ვთქვათ ეს უკვე ჩევად გაგიხდება პატივისცემა ძოლისაც, ოჯახისაც, ნიფტისაც, შენი ოჯახი, შენი სტუმრისაც, მეზობლისაც და შეიქმნება ოჯახი. საბოლოოდ ისე შენ გამოგადგება. ასე რომ ჩვენ უფლება არ აქვს ქართველებს რომ კარგი ოჯახები არ აყავდეს. ძალიან მჭირდება კარგი ოჯახები, მჭირდება კარგი მყარი ოჯახი, ცოლქმარი ერთმანეთში შეყვარებული აბა რო ჩვენ სტუმართ მოყარე ხალხი ვართ ვიზახი და კაცი რო სტუმრად მივა კაცთან და დაინახავს რომ ქალი ძალკი არის ერთმანეთს ლანძღავენ ერთმანეთს შეურაცხმობას აღედენენ რამაგალითუნა აიოს თქვა ახალგაზრდა და ძველგაზრდა არა თუ ჯანმრთელი არ არის ოჯახი რა საზოგადოებას და სახელმწიფო ოჯახებიდან იქნება რა რა არის ჩემი სახლი თქვენი სახლი მთლიანად ჩვენ ერთად შევადგენთ რაღაც ჯგუფს არა და ეს ქალაქია თქვა თუ სახელმწიფოა თუ რა მე ისიც უფრო ძლიერია ძლიერი არის ოჯახი და ძლიერი მეგობრობით და მე ოჯახი როცა კარგია და ეს ბევრი მოყარულიც არის ამ ოჯახისა და პატივსაცემს და მისლამოსლაც არის უკვე სიხარულია იმ ოჯახში შესვლა მათი თქვენთან მობრძანება და სხვა და სხვა და უკვე ცხოვრება იღებს ეს ადამიანურ მაღალ ხარის ლამაზ ხარის იღებს რა ჯერ ჩვენ რაღაც მე არ ვიყავს ქართულ ხალხში არის ესეთი ამბავი რაღაც მეგობრობა რაღაცა მე აღარიციან ბოლონდე მიყვანა კაცო ბევრმა არის ის ბოლონდე მიყვანა მეგობრობის რაღაცაში ისე გაგაცურებს რაღაცაში ისე ცუდი სიტყვით რო ეტყვია გაყიდისო ხომ იცი კაცო და აღარასებს პატის შენ განვლილ წლებს არასებს პატის რომ შენ მისი კოლეგა ხარ ან მისი მეგობარი იყავი ან მეგობარი ეცე რაღაცა დიდი გაცრიცავენ ამას გაცრიცენ და აფერი ფასი თვითონს არ გქონია. არა და რამდენი სიყვარული იყო ჩადებული, რამდენი ოფლი იყო ამ საქმეში ჩადებული, ამ მეგობრობისა, ურთიერთკავშირისა, კაცობისა, თანადგომისა, ხო? და ასე უცბად დაიკარგა, რატო დაიკარგა საწავიდა ეს კაცი? ხო იყო შენი მეგობარი, რა და რა ვიცი რა თქმა. რა თქმა, რა დააშავან? არავის არც დადაშაული არა, დიდი. ერთმანეთთან არაფერი დადაშაული. ასეც არის ხანდახან ცოლქმარი იყრებიან და რო კითხო ბოლოს და ბოლოს დანაშაული არა გარცერ და არც მეორეს
Ura gau perumles, ești ti ton gatsrit, ești da gau perumles, ești fola. Da, mi tu că s-a interesat la gata. Ola prișeile, ma gabai bureba, ola prișe gabai bureba și. Ocroț rocându, că sucuru au ocru atabaj, da gadagdo, miagdo, moagdo, întoarși ce au, gada, agar, agar, dacă ce de pe sucuru, că pas pe gardaz de primas. Ola pe stavis, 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 moula unda, da? Argimas, coasă, da? Argimas și ceasul anum, cum era? Argat gamocite, sunt, argat moisveno, sunt cu amara, zic pasul cu ebiroar, ho? Abi, asta ce vrea, iubile, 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 ce vrea, asta vrea, mă uor, tam, dit grăznove, sunt, Cunis, sore, scoreba. Cunis, da, e scoreba, e lamazi, este tot ce a fost scoreba, cunis, mhari, ce a fost scoreba, cunis, sahamci, scoreba.